Şimdi bir de neresi kukurukur bir de neyini var? Kama göbindirdi da uçma kole. Ben sakali uçadı, yani kvari uçadı, yani fizikurad uçadı, yani rastak mı yani uçayır? Şilu kvela pirikar gati kele başin magazin udar top. Şas şasa şaşilu sakmuru var, şaşilu. Rasta bir tek gidi gidi atırı gidi. Pus pusu yani, kalo dini den, ala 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 İdiyoto! Tuyba, maşin dağılıyor ya, dresan. Dalı mı? Se gavige. Ხო, გრაფიტურა შეესავითი ფიქრო და თამში მაშინ. შავმა 24 მამი ბნია ტვინი, თორემ დეგენერაც ვიგაყება, აბა. ნორმალური გაყება? შავი 24-ს როგორ მოგატყუა? როგორ მომატყუა და ეგერ მომატყუა? მაგე დროს იმ პერიოდში შავი 24-ით მარტო შენი დეგენერატი მამა და ის დივანი, ცეკას მდივანი დადიოდნენ და ცოლად რო გემხები მე. თურმე ეს ამ ძღოლი ყოფილა იმ ცეკას მდივნისა. რა გაულები ხელ მომხდარი ყველაფერი? რა გიდა ახლა რა სიკუტილი კიდე რა სიყვარული აგიტყდა რა სპეთუმარები რა კიდა სიყვარული ხალო რა გინდა ბოთლი დავდე რაღაცა და მეთქი რა ბოთლი და აქ ხوار ჩავდე გასაცივებლად აშა ბოთლი და გულიგა უიში და მოწყდიე შეცადი გეთრია კიდე მე ეთხელა ეს ლოთი ეს მეცარად კიდე თუ თელი დღიაც უწუებდი რა ქაჩანს მეთქი ლოტო შილა ყველგან როსასმელი გაქვს შილა ხული მეცარად თქვა როდის გაჩადო არ ვიცი და მიდი მოწესრიგდი შენა შილო და გიჭოჭავ შენა როგორც აჭი მოწესრიგდი სულამაზე დედასა გავხარ, დედასა გავხარ, მაგიტო გიაქეს. დედა არ მინდა გათხოვება, მე ფულის გამო არ გავთხოვდები. ნუ შეაწუხე ახლა საქმე რა, ფულის გამო გათხოვდები. ვაი, ის არის, გავხიკარები მიდი. ისე მოდი ახ ბიჭო მოდი. აუ, თქვენ კიდე გამოკითხვიდან ხართ, რამდენჯერ უნდა გითხრათ, რომ არც ერთ პარტიას არ ვაძლევთ ხმას? ვაიმე! ბატონო დემეტრე, მომბრძანდით, ჩემი გოგო დაპალეული არის, შენ გოგო ნორმალური ხარ, მომბრძანდით. ბატონო დიმიტრი როგორ გამიხარდა? მომბრძანდით, მომბრძანდით. ქრისტილი აბიშვილო გაიცელი შენი ულამაზესი საქმრო და საბედო. დაბრძანდით. დაბრძანდით. ხო დედა, ამას სოკოვან კაცზე მაცხოვე? სოკოვან მე რა, სოკოვინო და ჭიქიდან ჭიქიდი ხმა. სოკოვანი რო სოკოვანი კი არა ცალი ფეხით საფლავს. ხო და მეორე ფეხით ჩადგმენ საფლავში. დაჭინე ნა ხელ როგორ ხარ ფატოლე დიმიტრი როგორ შე? კარგად კარგად. ნელა ბიჭო ნელა ასე კეჩია კაცი რო უთხაფონე ფაბი მას. ხო და დაგაგვიანდა და ოჯახებაი ხო? დაგაგვიანდა მე რო შენი ხნისა ვიყავი. კაცი ხნარ და იწყო. მე რო შენი ხნისა ვიყავი. თუ ჯერა ყოფილო მოიცა ე. ეს ჩავატყავ ერთი სადა გავატანიე ხავერს. გადი გადი ისა ბატონო დიმიტრი ეხლა ქრისტინე ისეთი კარგი მწოდებსა წვავს რომ გადი მოუტანე შენ შეწვარი წოდი ქრისტინე. დაი დედა ოღონდ ჯერ დაუბლენდერებ. რატო დაუბლენდერებ რატო დაუბლენდებ? აბა ამას ეხლა წვადის დასაღეკი კმილები აქვს? ჩაი გეტენა ეხლა მოდი შეგვიდი იასიპას. გაბატონო ხათო. ვაი მე როგორ იცა ჩუქარი? მოუტანე თქვენს ქალიშვილს. ვაი მე ერთი წუთი დედი სანამ გაუკეთებ ერთი წუთი. ერთი წუთით მე მგონი ერთი წუთით ვერ მოძადით მადლობა რა რას გძანდებთ რას არის არა მადლობთ მადლობთ რა გადი აი ხლა მართლა სრუფასოვანი სიძე შემიძლია და გიწახოთ იცით ისე ჩუქარი მოათვით ჩემო გოგონაცა კრისტინას ისე უხوار ხა ცუკხზე ბრუნდი დიმიტრი მე რა დაგიძახო დიმიტრი ბიძია თუ სიძე ოჩახა ისე წირავდი და რა საქცირა რა გიტე რა საქცირა
არ მინდა ამას აკოვან კაცი გათხოვება. ქმარი და სიტყვა რომ მომინდება რა გავაკეთე. რა გიტა შვილო რატო მიჩილი ნერვებს ხელა ვერ გიო რა ქმარი და სიტყვა სადაც აკითხა და ისა სახლი გიქნება საჭმელი გიქნება. მეტი რა არის ბოჭი სხვა მამაში მე სამი შვილი ისე გავაშინე მამაშინთან რო ჩემი ბაყვიც არა ქონდა ნანახი. ჩაი გიდე ხელა ნუ ეგა მართალია ბაყვებზე მართალია გე. ხო და ჩი რა გიგიტა ბიჭო რა გიგიტა. ამ ბატონო ხათუნა რო მინდო და მეთქვა მოსკოვში მინდა საქორწინო მოგზაურობაში წავიყვანო თქვენი ქალიშვილი თქვენ. ხო იქ მაზოლეუმს დავთალიერებთ ნენის ნახავთ. ასე. რა გამაზოლეუმ და ლენინის სანახევათები ხავთ კაცო. მკვდარი სახში წეღოფ ამას 22 წელია 20 წელი მკვდარს უყურებ. სანამ მე ცოცხლებში წაიყვანე კაცო ცოცხლების მეტი და. არის პრობლემა. წავათ თაფლობის თვეში სადაც ჩემი საყვარელი საცოლე ინებს. თქვენ ხო დავძანდებით ჩვენთან. სიამოვნებით, სიამოვნებით. მე პის არა ვარ, რა ქვია. პრეტიზიული არა ვარ, გესადაც დაადებთ ხელს იქ წავიდეთ აგერეს ადგილები წითლად შემოხაზულები რო არის. რა ვიცი ძალიან მომწონსა და ის არის მიერთივით რა გადი ბიჭო გადი მიერთივით რა ჭამეთ გადი ვიცი გიგიცე მე დგენა გამარჯობა ქრისტიანი სახშია სახშია რე კი ხლა რა ძალია მე წაი ერთი წას მიიყოლე და რა კარგი ყვავილები მოიტანა კურიერმა ბატონი დიმიტრის შეკვეთით ნახე მე ქრისტინე ნახე შუბილო ნუ ბჭედა კიდე დაბალი ნუ იქნებით თავდაპლობა არა ვარგე ცოტა ხეთა ჩენა არის აუ ჩაყო იხო რა კარი ვინ არის ეჯადაბა უნდა ვიცარი არა ქცალი არა ქცალია გადი მოიტანე ის მითხარი რა ხდება არ გამოვიქეცი სამსახურად რა სხვა გათხოვე მიზე გათხოვე მაგაზე კრისტინე არა ხცალია შვილო მეცადილო ბოდიში შვილო რა მუსიკის გაკეთილია ქტი კრისტინე მოდი პიანინოზე დაუკარია ჩვენე როგორი კარგი თითები თუკარა ისეთი კარგი ისა ის პაროდია გაუკეთე უფრო უფრო მიხვდება ხო არ დაჭი დაუკარა ბატონო თარ მე მინდა გამოგიტყდეთ რომ ძალიან მიყვარს თქვენი ქალიშვილი. დიახ, ახლაც გულში ვიხედები და ისევ ამბობ ამ სიტყვებს. გულში კი არა, პირადობაში ჩაიხედე ბიჭო. აბა ქრისტინა შვილო დაემშვიდო ბერაშენს საკლასელს, არა გუცალია ეხლა. ხო, ესეთად მეცადინეობ ხოლმე და ხო, რა თქმა უნდა. განათლება უკვირას ხომის. ქრისტინე, მოდი ახლა დაჭექი. დაემშვიდო ბებას ჯგუფელს, კარგად მოწანდებოდე, ჩემო კარგო. ვინ არის? მიერთვით რა თქვენ არა, მიერთვით. ვაიმე ხათო, როგორ ახარ ნახე, როგორ წნევით ვიყავი. აი რა. ვიცა ციცო ახო სტუმრები ყავს ბოდიში რა. ვაიმე, გათხოვე ქრისტინე, როგორ სტუმრები ყავს ციცო. ვაი რა кай ბიჭია ფერი ფერშილო და მადლი ღმე ზაგათა ქართურივე ციცო მადლობა მადლობა ციცო ეს არის საქმე რო არის ჩემი ქრისტინესი ჩემი ქრისტინესი დაჭექია ქამოდი შვილო მეცადინეოთ ბოდიში რა აი რა ვაი მე რა უხერხულია რო მცარიელი ხელი თავარნ მოსული პირებად ხედავ კაზე გეთქვა გოგო გეთქვა და ახავარჯენ შემოვიტანდი არ ახალი ის მგონდა კარგი ძნების აპარატი ამ თბილის პროტეზ შემოვიტანდი რაღაცა ვაი შვილო ციცო ჩემი გოგო რა გათხოვდება და რა სასახლეში რომ გადავაც საცხოვრებლად აი მეზობლები მე დაჭიხით ხო და მე რა გაიზომეთ წელები ყველა მერთად. მკვდარია ფაქტიურად. ხო, ცუდათ ახარ შენა დაისვენე მობრძანდი. ცუდათ ახარ ზუსტად ეს რა ნახე ვაი. მობრძანდი ხო. უშია წხეკული რა. მიტრი ეს ახალი დიმიტრი ხო? და კიდე ახლა შენ და კიდე. ბოდიში ეს ხელცარიელი მოვედი საჩუქარი არ წამომიღია და სანადიროთ რომ დაკვატიჟოთ. აჰ მე ნადირობა და სროლა ვიცი. ა მე ვიცი სროლა. მერე მე გიყუროთ? არა, თქვენ გაიქეცით. შორს გაიქეცით. რაც შეიძლება, სტრაფად გაიქეცით. შვილო, ესა გააცილე შენი ჯგუფელი რა. აუ, ერთი წამით რა, ერთი წამით. სიმამო. მოდი ერთი წამით, აი. ა, მაგირჩევნი ახლა ამას გაყვეს, ცოტა და უბედური იყოს თუ მე გამომყვეს და ყოველდღე იღიმოდეს. ო, ჯიგარო, არც ეს შემოთავაზებაში დასალევი არ ურევია და მოდი სარფიან შემოთავაზებასა დაველოდები რა სადაც დაგა. ხლა არ გადამერე თვითონ რა, რა შეელოდები? ქათუნა სკანდალბოქს გადალარა მთხარო ფეხლა ნერვებზე. მიბრძანდი შვილო რა, არა გვწალია რა. ქრისტიანის გარეშე არ წავა.
მიბრძადი შვილო, მიბრძადი მართლა. ისინი გარეშე არ წავალ. მიბრძადი მართლა შეეწუხე. არ მინდა დედა გათხოვება და არ გავთხოვდები. აბა რა ჯდება კიდა? ლოთა მამა შეიძლებაიც გაყვე? შენახათ უნდა აგითხარი მე უცხო ხალხთან შენ უნდა წופასა ნომაყენებსული დაგიჭოჭავ ერთხელ მაგრათა მითქი ეხლა გაეთრი აქი და თორე მატელას დაგიჭოჭავ მითქი გიჭო ბევრი მოგდეს ეხლა ნორმალურად მელაპარაკი დაგიჭოჭავ მითქი გადი მითქი ეხლა ხედან ე აი ხა უ მოგი ჭავ ჯიგარსა მე ხონა ხავ შენ შენ გადი გაეთრი აქი და შენ ნაგამოშე რა იდიოტო შენ გენერატი ეს არ მომიშელა პოტიში რა ბატონო დემეტრი ორაგაცა ნიტრაზუმენი იყო მე თვით ყველაფერი მე ხალა მოწესრიგებები და გადი შვილო შენა რა შე არა ტრიტინა გადი გადი ტრიტინა მოწესრიგებები და გავდივართ გაფთხილებულია მამაკაც და გაფთხილებულია ყველა გაფთხილებულია მე მოწესრიგდები და მოვალე ხლა ვე ხლა ვე საბუთები აიღერა რო ჩიკარო მოდი ეს აბა არ გაგვასრულო ხალხო ჩვენი ოჯახების გადაკვეთისა იყო საბა გავიდეთ ეხლა მოემზადე შვი ბატონო დიმით შენა თუ შემოეთრია ხარაკი და არ გაგგდება შენ გარეთ. ხალო არაფერი ერთი ჭიქა დავალევიე კაცო. რა დაემართა მას? ანუ ერთი ჭიქა დავალევიე მითქი ხალო. რა ერთი ჭიქა დავალევინა რაკი დაალეინა? ვაი მე მას რა გააგვიწებს ეხლა რა გითხარ შენ ვინახარ ბიჭო ჩემი ცხოვრება უნდა გამეწერ ხლა აღარ გადამეჩები ნახდათ. ვერ გადამეჩები მართლა მოგაგარი ხამთანსა. შენ თუ შენა მოძღდი შენა ვინახარ ჩემსა დაწულადი კაჩედი ვინახარ? აა ჩემი შელა ყველაფერი, ჩემი შელა, გამოდი, გამოდი ეხლა. ამაც აღარაფერი აღარ შეიძლება, გამოდი ამის ძმასთან მივიდეთ, იქნება იმას მაინც შეკატენო რა მენაირა. აუ, ამის ძმა, ამაზე უფროსი არ ვიცი მე. სასხიმეა ბანკში.